Am წუთებში იწყება ნაციონალური მოძრაობის პარტიული ყრილობა. Აჭარიდან დედაქალაქში 750 დელეგატი უკვე ჩავიდა, აქედან 50 სტუმრის სტატუსით. Როგორც პარტიის წევრი ელგუჯა ბაგრატიონი აცხადებს, ყრილობაზე პარტიის ამოქმედო გეგმაზე, ასევე პოლიტსაბჭოს ახალი შემადგენლობით არჩევის საკითხზე უნდა იმსჯელონ. Დღეს განსაზღვრავენ პოლიტსაბჭოს არჩევის წესს, ასევე ცნობილია, რომ საბჭოს შემადგენლობას პარტია ზრდის. Ამ დრომდე უცნობია, დაესწრება თუ არა ყრილობას პეტრე ზამბახიძე. 50 დელეგატი ჩავედით და 50 სტუმრის სტატუსით მოწვეული ადამიანი 2 საათისთვის დაიწყება ყრილობა. იქნება დღის წესრიგში პოლიტსაბჭოს არჩევა, თუ მომავალი სტრატეგია 4 თვის განმავლობაში როგორ უნდა იმოქმედოს პარტია, და იქნება მართველი გუნდის არჩევა, ვინ უნდა მართოს პარტია 4 თვის განმავლობაში. ძირითადად დღეს ამტკიცება წესი, თუ როგორ უნდა შეირჩეს პოლიტსაბჭოს წევრები ამ პოლიტსაბჭოში, მომავალი 4 წლის პოლიტსაბჭოში იქნება რეგიონები უფრო ფართოდ წარმოდგენილი,